ავალება მოდიოდა მათი გადმოცემით ქართული ოცნებისგან და მოდიოდა უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს არის კიდევ ერთი მოსამართლის სკანდალური განცხადება, რომელიც ხელს ოთარ ფარცხალაძეს ადებს. საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ბესვალავიძე პირველებს უყვება, როგორ მიმდინარეობდა მასზე ზეწოლა ივანიშვილის მიგზავნილი შუამავლების და ოთარ ფარცხალაძის ხელით. თუ უბადო მოსამართლეობა და კარიერის შენარჩუნება გინდა, ივანიშვილის მითითებებს უნდა მიხვე. წინააღმდეგ შემთხვევაში იწყება მუქარა და შანტაჟი. ამას ალავიძე პირველებთან ადასტურებს. ორჯერ მქონდა შემოთავაზება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, თუ მე მაგალითად რაღაც გადაწყვეტილებას მივიღებდი, გარანტირებულად, ისე როგორც დავით ჯუღელმა თქვა ეს, გამიგრძელებდნენ სამოსამართლო უფლებამოსილების ვადას და დავრჩებოდი სასამართლოში. შემომითვალეს ისევ შუამავლის მეშვეობით, რომ თუ რაღაც გადაწყვეტილებას მივიღებდი, მოკლედ საჩუქარს მივიღებდი. ფარცხალაძისგან? ხო, კი. საჩუქარს მივიღებდი. რა საჩუქარი იყო ეს? ფულადი თუ? ეს იყო ძვირადღირებული ნივთი. ბესარიონ ალავიძემ სისტემის მხილება მოსამართლე დავით ჯუღელის შემდეგ გადაწყვიტა. ორივე მოსამართლე ერთ სახელს და გვარს, ოთარ ფარცხალაძეს ასახელებს. კაბელების საქმის მოსამართლე იხსენებს, როგორც თავაზობდა გარიგებას ექს-გენერალური პროკურორი. თუ ივანიშვილის სასურველი განაჩენი გამოვიდოდა, ჯილდოდ დიდ ფულს მიიღებდა. ეს იყო ინტერესი ბიძინა ივანიშვილის სასამართლოს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი. მან პირდაპირ განაცხადა, რომ იგი იმ წამს მოდიოდა შუშის სასახლიდან და როდესაც აქ მუქარას ადგილი არ ქონია, აქ იყო საუბარი იმაზე, რომ დამესახელებიან ნებისმიერი თანხა, გარდა იმისა, რომ მოსამართლედ დაგნიშნავდნენ, დამესახელებიან ნებისმიერი თანხა და ეს თანხა იმ წამს გაჩნდებოდა იმ ანგარიშზე, სადაც ვიტყოდნენ. პარალელურად მუშავდებოდა სამი სხვადასხვა ვერსია, რატომ გაჯიუთ და ბრჭყალებში დათო. როდის შედგა ოლიგარქსა და სასამართლო კლანს შორის გარიგება, ირკვევა, რომ მთავარი და პირველი კაბელების საქმე იყო. ივანიშვილს ისე უნდოდა ალასანიას დასჯა, რომ ყველაფრისთვის მზად იყო. გარიგება შედგა. კახაწიქარიშვილი იხსენებს, რომ ამ გარიგების შემდეგ უკან დაიხიეს წულუკიანმა და გვენეტაძემ და კლანი ივანიშვილის რეჟიმმა წარმატებით ჩააყენა მის სამსახურში. ერთ-ერთი პირველი შეთანხმება მოხდა კაბელების საქმეზე ქართულ ოცნებასა და კლანს შორის. და ამ გარიგების შედეგად კლანმა გადაწყვიტა კაბელების საქმე ისე, როგორც უნდოდა ქართულ ოცნებას და სამაგიეროდ მიიღო მხარდაჭერა. ამ გარიგებაში მოექცენ გვენეტაძე და წულუკიანიც. კაბელების საქმემდე თუ ისინი ებრძოდნენ კლანს, კაბელების საქმის შემდეგ მათ თავი გაანებეთ კლანთან დაპირისპირებას. თავად გვენეტაძე მითხრა, რომ ხელისუფლებისგან მიიღო სიგნალი, რომ მას უნდა ჩაეჩოჩებინა უკან და ამაში იგულისხმებოდა ის კანონპროექტი, ცნობილი კანონპროექტი, რომლითაც სასამართლოს თავმჯდომარეებს უნდა შეწყვეტოდათ უფლებამოსილება. წესით მოსამართლეების მოგრთამვის და დაშინების შესახებ გამოძიება უნდა დაწყებულიყო. რეჟიმი დუმს. ამ დრომდე მოსამართლეები ზეწოლის პირობებში არიან. მურუსიძე ჩინჩალაძემ ბიძინა ივანიშვილთან ერთად შექმნეს სისტემა, რომლითაც სასამართლოში ყველაფერი ოცნების სასარგებლოდ ლაგდება. პოლიტიკურ რეზონანსულ საქმეებს პირდაპირ კლანის დაქვემდებარებაში მყოფი მოსამართლეები იღებენ. ყველაზე მთავარი არის ამ შემთხვევაში თვითონ ბიძინა ივანიშვილის და სასამართლო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, გავლენიანი პირების ერთმანეთთან მჭიდრო კოოპერაცია. ამ შემთხვევაში გულისხმობ მურუსიძეს, გულისხმობ ბიძინა ივანიშვილს, ჩინჩალაძეს, მათ ერთობლივად შექმნეს ისეთი სისტემა, რომ ძალიან მარტივად აგვარებენ საქმეებს სასამართლოში. ყველა მოსამართლე, რომლებიც ასეთ პოლიტიკურ საქმეებზე მუშაობენ, განსაკუთრებით და მოსამართლე ძალიან დიდი ნაწილი შეიძლება ესე ითქვას, არის ამ ჯგუფთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული. მიტაცებული სასამართლო სისტემა რეჟიმისთვის ერთ-ერთი მთავარი საყრდენია. ეს ყველაზე უკეთ მოსამართლეების ხელით მოწყობილმა რეპრესიებმა აჩვენა.